გიხაროდენ მიმადლებულო, უფალი შენთანა. Am სიტყვებით ახარა ბიბლიის გადმოცემის მიხედვით მთავარანგელოზმა გაბრიელმა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს ქრისტეს მომავალი შობის შესახებ. Დღეს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ სწორედ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაული აღნიშნა. Და დღესასწაულო ღვთისმსახურება ნაგუთის ხარების სახელობის ტაძარში ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა ეპარქიის სამღვდელოებასთან ერთად აღავლინა. დღესასწაულო ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მეუფე დანიელმა მრევლს ქადაგებით მიმართა და ყურადღება დღესასწაულის მნიშვნელობაზე გაამახვილა. ღმერთის განკაცება იწყება დღეს. დღეს იწყება ღვთაებრივი და ადამიანური ბუნების შეერთება. დღეს აღდგა კავშირი, რომელიც სამოთხეში ცოდვის ჩადენის შედეგად დაირღვა ღმერთსა და ადამიანს შორის და დღეს იწება განკაცება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. აი ეს არის დღე მაცხოვნებელი, რომელმაც შემდგომ მოგვიტანა შობა ქრისტესი, მოგვიტანა შემდგომ განკაცებული ღმერთის ჯვარცმა, სიკვდილი, აღდგომა და ამაღლება. დიდი დღე არის ჩვენთვის, რა ვიცი, ყველა მორწმუნესთვის, მე მგონია რომ ყველა მორწმუნესთვის ძალიან დიდი დღეა და მინდა მოგილოცოთ ყველას ბრავალს და ეს არის. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან გახარებული თან ახალ პირულად ვარ ახალ ტაძარში და რა ყველას გახარებული იყავით რავისო მთელი ცხოვრება და შეგეწიოთ ხარების მადლი და ძალა. ხარების სახელობის ტაძარში ღვთისმსახურებას ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი სულხან მახათაძე წესრებოდა. გამგებელმა დღესასწაული სრულიად საქართველოს მიულოცა. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო ხარების ღენვალე დღესასწაული სრულიად საქართველოს. ჩემს რაიონს, თითოეულ ჭიათურელს დაუსურო უფლის ძალიდან მებით გახარებული, გაძლიერებული იყოს თითოეული ქართველი ოჯახი, სწორედ უფლის წმენით და სიყვარულით და ერთად გომით ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი ქვეყანა და ხვალინდელი დღე ჩვენი შვილების ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვალოს. მეუფე დანიელის ხელდასმით ჭიათურისა და საჩხერის ეპარქიას ორი ღვთისმსახური შეემატა. ორივე ღვთისმსახური კაცხის სვეტზე იმოღვაწევებს. ეპარქიას გუშინდა დღეს შეემატა ახალი ძალა. გუშინ კაცხის სვეტის მორჩილი ანდრია აღიკვეცა ბერად და დაერქვა მას სვიმონ მესვეტის სახელი სვიმონი, ბერი სვიმონი. დღეს ამავე მონასტრის იეროდიაკვანი იოანე იკურთხა მღვდლად და შეემატა კიდევ ერთი ღვთისმსახური ჩვენს ეპარქიას. ქრისტოლოგიაში ხარება კაცობრიობის ხსნის დასაბამადაა მიჩნეული. ის 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთია და ყოველთვის 7 აპრილს აღინიშნება. საერთაშორისო ორგანიზაცია კეთილი სამარიელი საქართველოში ჰუმანიტარულ აქციას აგრძელებს. საქველმოქმედო ქრისტიანული პროექტის ფარგლებში კეთილი სამარიელი და არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენ დაუბრუნდებით ჭიათურელ 2-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს შეხვდნენ და დამდეგი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს. ჩვენ ამ ღონისძიებებს მთელი საქართველოს მასშტაბით ვახორციელებთ. ჩვენ გვიხარია, რომ ეს ბავშვები აქ მოვიდნენ, მივიღეთ დიდი ბედნიერება ამ ღონისძიებით და ყველას მოუწოდეთ, რომ წააღდგომოთ, მივიდნენ ეკლესიებში. ჩვენ ერთობლივად ვატარებთ აქციებს ჭიათურის და საჩხერის რაიონში, ანუ ეს არ არის ერთჯერადი და ესევე ქონდა შობის დღესასწაულზე, ქონდა კიდე საფულში ბავშვთა დღესთან დაკავშირებით და იმედია გაგრძელდება მომავალშიც. ორგანიზაციის წარმომადგენლებმა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ჭიათურის რაიონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში შეკრებილ მოსწავლეებს საჩუქრები გადასცეს. მომივიდა სათამაშო და სასუსნავი. სათამაშო მანქანა 2 და ფეჩარტკები. ტასაცმელი და კურდღელი და ტკბილეული. და ძალიან გამიხარდა. სახოცი შამპუნი მომივიდა და ძალიან გახარებული ვარ. დიდი მადლობა, ვინც გამომიგზავნა ეს საჩუქრები.
საჩუქრები მიიღეს მერებსა და გეზრულში მცხოვრებმა ბავშვებმა. მათ საჩუქრები გერმანელმა თანატოლებმა გამოუგზავნეს. თოჯინა ფანქრები, საშლელი და სათლელი. და მადლობა სუხტი ყველას. გერმანელ ბავშვებს ძალიან დიდ მადლობას სუხტი და თუ მექნება საშუალება აუცილებლად დავემეგობრები. ჰუმანიტარულ აქციაში ჩართული იყო ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი. სულხან მახათაძემ ბავშვებს დამდეგი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა. ესე არ იქნება ერთჯერადი, ესეთი აქციები კიდევ გაგრძელდება, რომ უკვე ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის მიმართ საკმაოდ დიდი მხარდაჭერა არის ევროპული ქვეყნებიდან, ამერიკის ქვეყნიდან და სწორედ ამ სოციალური კუთხითაც ხდება იმ ქვეყნებიდან მხარდაჭერა და მომავალშიც გაგრძელდება აუცილებლად და ბევრი ბავშვი და ბევრი ოჯახი მიიღებს ესეთ პატარა საჩუქრებს. გერმანელი თანატოლებისგან სხვადასხვა სახის საჩუქრები და მათ შორის ახალი აღთქმა მიიღეს უსახელოს ბერეთისის, ნიგოზეთის, წასრის და მანდაეთის 2-დან 14 წლამდე ბავშვებმაც. თითოეული ბავშვის სახეზე გაბრწყინებული და გახარებული თვალები დავინახეთ მშობლებს ძალიან გვიხარიათ. მივესალმებით საქველმოქმედო აქციებს ჩვენ უპირველეს მოვალეობა დავეხმაროთ იმ ადამიანებს ვინც ყველაზე მეტად იმსახურებს დახმარებას. ჰუმანიტარული აქციის ფარგლებში კეთილი სამარიელები ჭიათურის შემდეგ წალენჯი ხასის სტუმრებიან. ჭიათურისა და საჩხერის საჯარო სკოლების მანდატურებმა ხარების დღესასწაული ჭიათურის მე-12 საჯარო სკოლის მოსწავლეებს მიგლოცეს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 37 ბავშვს მანდატურებმა საჩუქრები გადასცეს. ჩვენი აქ ამოსვლის მიზეზი იყო, რომ ერთი მხიარული ლამაზი დღე გვეჩქვებინა ამ ბავშვებისთვის და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მათაც გაეხარდათ. ზოგ შეეშინდა ფორმიანი ხალხი საკნო, ეხა მიხსნენ, რომ არ არიან ისეთები, როგორსაც ელოდნენ და ძალიან გაუხარდათ მათაც ჩვენი აქ ამოსვლა. ინიციატივა პირადად ჩემი იყო, რაც ჩემ თანამშრომლებს ძალიან მოეწონათ და ძალიან მოკლე ხანში მოახერხეთ ამისი გაკეთება. ესენი არიან საზოგადოების წევრები, რომელსაც ნამდვილად ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა. ძალიან დადებითი ემოციებით დატვირთულები მივდივართ. მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ხელმძღვანელობას, ჩვენს კოორდინატორს ქალბატონ ნანა აბესაძეს, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ამ ჩვენს ტრადიციას. მომავალშიც აუცილებლად ამოვალთ და ხვებსაც მოუწოდებ, რომ შეიტანონ წვლილი ასეთი ბავშვების ცხოვრებაში. მანდატურებმა ასევე დაბადების დღე მე-12 საჯარო სკოლის მოსწავლეს სულხან ცეცხლაძეს მიულოცეს და მასთან ერთად სადღესასწაულო ტორტი გაჭრეს. მთელ საქართველოს მინდა მიულოცო ხარების ბრწყინვალე დღესასწაული, თქვენ ტელევიზიასაც მინდა მიულოცო ეს დღესასწაული და ჩემი აზრით ამ ესეთ სკოლებს და ესეთ ზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს ჭირდებათ უფრო მეტი და უფრო დიდი თანადგომა და მე მინდა მოუწოდო ნებისმიერ ადამიანს თითოეულ ამ ქვეყნის თითოეულ წევრს რომ უფრო მეტი გულისხმიერება, უფრო მეტი თანადგომა და უფრო მეტი ზრუნველობა გამოიჩინოთ ამ ბავშვების მიმართ. ამობენ მანდატურები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ხარების ლამაზი დღესასწაული მიულოცეს ბავშვებს, ამ სკოლის აღსასრულებს მიულოცეს ერთ-ერთ აღსასრულს დაბადების დღე და მათთან ერთად გაატარეს გარკვეული დრო, მოეფერენ ამ ბავშვებს და აჩუქეს ძალიან დიდი სიხარული. თქვენ ხედავთ აი გახარებულ ბავშვს. მანდატურებმა სასწავლო დაწესებულებაც დაათვალიერეს. ისინი ასეთი საქველმოქმედო აქციების გაგრძელებას მომავალშიც გეგმავენ. გერმანიის კანცლერმა ირაკლი ღარიბაშვილის სტუმრად მიიწვია. ამის შესახებ მთავრობის ადმინისტრაციაში აცხადებენ ვიზიტის ფარგლებში ორი ქვეყნის მეთაური ერთმანეთს პირისპირ შეხვდება და როგორც ორ მხრივი, ასევე მრავალმხრივი ურთიერთობების საკითხი განიხილება. აღსანიშნავია, რომ ანგელა მერკელის მხრიდან ეს საქართველოს ხელისუფლების პირველი მიწვევაა გერმანიაში. როგორც მთავრობის კანცელარიაში აცხადებენ, კანცლერის მიწვევას ევროპასთან ასოცირების დოკუმენტზე ხელმოწერის წინ განსაკუთრებული
ისტორიული მნიშვნელობა ენიჭება. ირაკლი ღარიბაშვილი გერმანიაში სავარაუდოდ ივნისის პირველ ნახევარში გაემგზავრება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გერმანიის კანცლერის ანგელა მერკელის მიწვევით გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში ვიზიტით გაემგზავრება. ეს არის ანგელა მერკელის მიერ საქართველოს პირველი პირების პირველი მიწვევა გერმანიაში. გერმანიის და საქართველოს მთავრობების მეთაურები პირისპირ შეხვდებიან, სადაც მოლაპარაკების ფარგლებში განიხილება როგორც ორმხრივი, ისე მრავალმხრივი ურთიერთობის საკითხები. ანგელა მერკელის მიწვევას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერის წინ, რომელიც მოგეხსენებათ არაუგვიანეს ივნისისა გაიმართება. შესაბამისად, ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი გერმანიაში დაგეგმილი არის ივნისის პირველ ნახევარში. მაჟორიტარობის შესაძლო კანდიდატურებზე საბოლოო სიები ჯერ არ ჩამოყალიბებულა. ამის შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარემ ჟურნალისტებს პრეს-კონფერენციაზე განუცხადა. მიუხედავად იმისა, რომ გამგებლებისა და მერების ვინაობა ცნობილი არ არის, დიავოლსკი მიიჩნევს, რომ ქართული ოცნების მიერ თვითმმართველობის არჩევნებზე რეგიონებში წარდგენილი კანდიდატები ღირსეულად შეასრულებენ დაკისრებულ მოვალეობებს. მე გარწმუნებ, რომ მომავალი ადგილობრივი არჩევნები უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტით ჩატარდება, განაცხადა მან და აღნიშნა, რომ მასობრივი პროვოკაციები ოპოზიციური პარტიების მხრიდან გამორიცხული არ არის, რისთვისაც ხელისუფლება მზად უნდა იყოს. ეს არის მონაპოვარი დიდი, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ დაამკვიდრა და მიუხედავად წინააღმდეგობისა, მიუხედავად ძალიან რთული პერიოდისა, ეს გამოიარა ქართულმა საზოგადოებამ ოქტომბერში 2012 წლის და შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნების დროს უკვე ამას დახვეწილი სახე მიეცა. მე გარწმუნებთ, რომ მომავალი ადგილობრივი არჩევნები თუ არ იქნება ახლა ისეთი მასიური პროვოკაციები, რომელიც არაფერი გამორიცხული არ არის, მზად უნდა იყო ამისთვის, ჩატარდება უმაღლესი სტანდარტით, საერთაშორისო სტანდარტით არჩევნებით. საზოგადოება როგორც გადაწყვეტს, ისე იქნება. ასე რომ ნაციონალურ მოძრაობას აემ თავის მოსაზრებებში, მე მგონი, პერსპექტივა არ გააჩნია. მოსაზრებები რო არსებობს, ეს ფაქტია. ჩვენ ახლა ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ითხვისის ტერიტორიაზე ვიმყოფებით. ტერიტორიას, რომელიც თქვენს ეკრანზე ჩანს, კარსტული კალდერა ეწოდება. პროფესორმა გიორგი დვალაშვილმა უნიკალური კარსტული რელიეფი სტუდენტებისთვის გასაცნობად სოფელ ითხვისში მცირე ექსპედიცია მოაწყო. მოკლედ რო ვთქვათ, აი რელიეფურად კარგად ჩანს ეს უზარმაზარი სივრცე, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში, ასეულობით და მილიონობით წლების წინ აქ მოხდა ვულკანური პროცესები, ამოფრქვევა მოხდა, ეს დამტკიცებულია ტექტონიკური მოძრაობების შედეგად და ვულკანური პროცესების შედეგად ესეთი უზარმაზარი სიცარიელი წარმოიქმნა და შემდგომ უკვე შემდგომ პერიოდში აქ მოხდა დალექვა ქანებისა, სხვადასხვა დაილექა სხვადასხვა წყებები და იქ უკვე დაიწყო მღვიმეების წარმოქმნა. დანალექ ქანებში. ეს ტერმინი აქამდე არ ყოფილა სამეცნიერო მოქმედებაში და ჩვენ აი საფუძველი ეს კვლევები, ეს შრომები გვაძლევს იმისა, რომ პირველად ეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე იქნება შეფასებული, შესავლელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სამეცნიერო ლიტერატურაში დამკვიდრდეს, ეს იყოს სამეცნიერო წრეებში დაფიქსირებული და უახლოეს მომავალში სამეცნიერო ტერმინი ესეთი კარსტული კალდერა ბაქნული კარსტის ფარგლებში იქნება გამოყენებული ჭიათურის მაგალითად. დვალაშვილის ინფორმაციით, კარსტული კალდერის ზონაში გავრცელებულია გეოლოგიურად წარმოქმნილი ყველაზე ძველი მღვიმეები. მათ შორის ამ კალდერის ბოლო ფრაგმენტში მდებარეობს გასულ წელს სოფელ ითხვისის ტერიტორიაზე მიკვლეული მღვიმე, რომელსაც გიორგი დვალაშვილის ინიციატივით თესეო 95 ეწოდა. ამ ტერიტორიაზე, ჭიათურის მუნიციპალიტეტში არის გეოლოგიურად წარმოქმნილი ყველაზე ძველი მღვიმეები. ამის გაგრძელებაზე მდებარეობს ის მღვიმე, რომელიც გასულ წელს ჩვენ მეცნიერული კვლევის საფუძველზე მივაკვლიეთ. უბრალოდ ეს არის ამის ბოლო ფრაგმენტში თესევ 95-ის მღვიმე, აი ამ კარსტულ კალდერის ფარგლებში თავსდება. ექსპედიციის მონაწილე სტუდენტებმა ადგილზე მიიღეს ინფორმაცია კარსტული კალდერის წარმოქმნისა და განვითარების ზოგადი კანონზომიერებების შესახებ. რამდენიმე სტუდენტი პროფესორ გიორგი დვალაშვილთან ერთად მოვედით.
ანი თვალნათლივ ამადგილს განვიხილეთ ზოგადად კარსტული პროცესები, კარსტული რელიეფი, ამადგილის წარმოქმნა, განვითარების ზოგადი კანონზომიერებები და საინტერესო სამუშაო არის მეცნიერებისთვის ეს ადგილი და თვითონ კარსტული რელიეფს რაც შეეხება ამ ადგილებში როგორც მოიხსენებათ ბევრი მღვიმეა და ინფრასტრუქტურის მოწყობის შემთხვევაში, ტურისტების მოზიდვის შემთხვევაში ადგილობრივი და ქვეყნის ბიუჯეტისთვის კარსტული რელიეფი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიუჯეტის შევსების წყარო გახდა. სოფელი თხვიში კარსტული კალდერის შესწავლით არაერთი მეცნიერი იყო დაინტერესებული. ამჯერად რელიეფის ფორმების შესწავლით პროფესორი გიორგი დვალაშვილი სხვა მეცნიერებთან ერთადაა დაინტერესებული. პროფესორი ამბობს, რომ აქ რელიეფის განსაკუთრებული ფორმებია წარმოდგენილი და ადგილის უნიკალურობა კოსმოსიდანაც კი ჩანს. ხაბაროვსკის უნივერსიტეტის პროფესორი, ესეთი მეცნიერი ევსევი, რომელმაც ეს ყველაფერი აქ ადგილზე ნახა, გამოიკვლია და ეს ყველაფერი შეაფასა, შეისავლა და დარჩა ჩანაწერი ფურცელზე. ჩვენი კოლეგა ბატონი ზაზა ლეჟავა, რომელიც ამ პროცესების თვითხილველი იყო და ეს ყველაფერი შეისავლა, ჩვენ ერთობლივად როდესაც მოგვიწია აქ გასულ წელს ექსპედიცია, დავფიქრდით, რომ ეს ფორმები, რომელიც კოსმოსური სურათების მიხედვით ძალიან კარგად ჩანდა, რომ არისო ჩვეულებრივი ფორმები და ეს ყველაფერი დავამუშავეთ, სტატიის სახით გავაკეთეთ და გადავაგზავნეთ უკრაინის სხვადასხვა სამეცნიერო წრეებში და იქიდან იყო ესეთი ინფორმაცია, წინასწარი ინფორმაცია, რომ ეს ნამდვილად მათთვის იყო საინტერესო. მიმდინარე წელს კარსტული კალდერის შესწავლის მიზნით თითქმისში სამეცნიერო ექსპედიციის მოწყობა იგეგმება. ქართველ მეცნიერებს სურთ ამ პროცესში უცხოელი კოლეგებიც ჩართონ.